როდესაც ეაკულაციამ და ვიღებთ პენის ვაგინიდან კონტრაცეფციის ამ ხერხს გამოღების მეთოდს ვუწოდებთ. გამოღება სპერმის ვაგინაში მოხვედრის პრევენციას ახდენს, რათა სპერმატოზოიდებმა კვერცხუჯრედის ძიება არ დაიწყონ და არ დადგეს ორსულობა. სწორ დროს გამოღება საკმაოდ რთულია, ამიტომ კონტრაცეფციის ეს მეთოდი სხვა საშუალებებთან შედარებით ნაკლებად ეფექტურია. თქვენ მთლიანად უნდა გამოიღოთ თქვენი პენისი პარტნიორის ვაგინიდან, სანამ ცირეოდონი სპერმა მოასწრებს გამოსვლას, თორემ ორსულობა დადგება. ამას დიდი გამოცდილება სჭირდება, თქვენ უნდა იცნობდეთ თქვენ სხეულს ძალიან კარგად და შეგეძლოთ გამოიღოთ ზუსტ დროს, რადგან ეს მომენტი აქტის ყველაზე სასიამოვნო დროს ემთხვევა, სწორედ ამიტომ არ რთული და მეტყურადღებას მოითხოვს. გამოღების მეთოდი არ გვიცავს სექსუალურ გზით გადამდები დაავადებებისაგან, თუმცა კონდომის გამოყენება დაგიცავთ თქვენ და თქვენს პარტნიორებს. მიუხედავად იმისა, რომ გამოღების მეთოდი ხარჯთან არ არის დაკავშირებული და ნებისმიერ დროს შეგვიძლია მივმართოთ, არსებობს კონტრაცეფციის მრავალი მეთოდი, რომლებიც ბევრად ეფექტურად გვიცავენ ორსულობისაგან და სექსუალური გზით გადამდები დაავადებებისაგან. გახსოვდეთ, რომ კონტრაცეფციის არჩევის მეთოდი ინდივიდუალურია და თქვენთვის საუკეთესო და ეფექტური საშუალების პოვნას აუცილებლად შეძლებთ.